ცის מחლობლად დაგეწმიდით ბუდეს. სულში ხელებ ჩაკიდებდი მაგრად. ცისხვები გეკცეოდა საბნად, ვეცდებოდი რომ არ გეკრცნოთ ახლა. დაარწიროს ცისხვებით გამთვარს. გაუცვლიდი შენს კოპცია ბუდეს. ჩუმაცხოვდი ჩამაფრინეთ დაბლა რომ ძლიერად კვლავ გაუცხვე უხელს. შუა ზღვაში კი პოვიდი კუნძულს. დელფინები იზრუნებდნენ შენზე, სილამაზით დაჩრდილავდი წალკოცი, ცინებდი ამ უბადრო კლექსზე და დელფინებს მოცეკვავეს ზღვასთან, ჩუმაცხოვდი მიმაცურეთ ნავთან, მიმიყვანეთ ჩემს საკუთარ სახლთან, შვილებს უნდა ვუდარაჯო თავთან. დედისთვის ხომ არ არსებობს დაღლა, არც წალკოტი, მთის წვერვალზე ბუდე ის ისვენებს მხოლოდ ზრუნვი ჩვილზე, მაშინ როცა შვილებს სანთელს უნთებს. ვერ ვიფერებ შენი შვილი მერქვას. ყველა დედა გმირიაო თითქოს, მეც დედა ვარ, მეც ვეწევი უღელს, თან ვიხსენებ ბავშვობას და იმ დროს როცა მიმღეროდი დედი, იავნანით რომ მირწევდი აკვანს. დღეს ჩემს შულებს არ ვუმღერი ნანას, სამწუხაროდ არც აკვანი არ მაქვს. ყველა დედა გმირიაო თითქოს, მაპატიეთ ვერ ვიჯერებ მაგას. ბავშვობაში მე მირწევდნენ აკვანს, შულს უზივარ აიფონით თავთან. ყველა დედა გმირიაო თითქოს, ვერ ვიჯერებ ტყუილი ალბათ. ჩემი შვილი თავისით რთავს მულტფილმს, მე კი დედა მიყვებოდა ზღაპარს. ყველა დედა გმირიაო თითქოს, დედა ჩემი ცხრა ჯელ წმენდა შიბაქს. მე კი ძიძას ვაცლევინე პამპერს, უფრთხილდები არ ვაფუჭებ შილაკს. ყველა დედა გმირიაო თითქოს, მკერდიდან რომ მოიგლიჭე შვილი, მკერდის ფორმას უფრთხილდები ქალო, ამის მერე შენ რა იცი შვილი. ყველა დედა გმირიაო თითქოს და მე მაინც ვეთანხმები ამას. დროება ხომ დედის გულს ვერ შეცვლი, შვილის გამო ვემგვანები აფთარს. მაგრამ დედი ჩემი გმირი შენ ხარ, შენს მეასეც ვერ ვაკეთებ რა უქნა. ცუჩვილობა მაპატიე დედი, კარგ დედობით დაგიფასებ ამას.